სრული ანშლაგით ჩაიარა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრ ოდიში სიმღერისა და ცეკვის ანსამბლ ჩელას უფროსი თაობის სოლო კონცერტმა. ანსამბლს ცენტრის სამხატვრო საბჭოს გადაწყვეტილებით მიენიჭა დიდი მაესტროს რეზო ბულიას სახელი. ქორეოგრაფი რეზო ბულია ცნობილი მოცეკვავე, პედაგოგი, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე, ღირსების ორდენის კავალერი, რომელმაც უამრავი თაობა გამოზარდა. სცენაზე მისმა მოსწავლეებმა კიდევ ერთხელ გააცოცხლეს. აქვე შედგა დებიუტი, სადაც ქორეოგრაფის დაუსრულებელი ნომერი უკვე სრული ფორმით იხილა მაყურებელმა. კონცერტს თბილისიდან სპეციალურად მოწვეული სტუმრები, ქორეოგრაფები, დიდი მაესტროს მეგობრები და თაყვანის მცემლები ესწრებოდნენ. ზუგდიდის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრ ოდიშის საკონცერტო დარბაზში დღეს გაიმართა სიმღერისა და ცეკვის ანსამბლ ჩელას უფროსი თაობას სოლო კონცერტი, რომელსაც დღესვე მიენიჭა რეზო ბულიას სახელობის სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის წოდება. დღეს მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო აი ამ ჩვენს გულთბილი ოვაციებისათვის, ჩვენს ზუგდიდელებს, ჩვენს სტუმრებს, ჩამოსულებს თბილისიდან. ემოციები სავსეს აღმოიყო, როგორ შეიძლება ადამიანმა ასეთ ღონისძიებას შეხედოს უემოციო. არ ვიცი, პირველად ალბათ 20 წელიაც რემლი არ მომსულია თვალზე, ულოცავ ჩელას ასეთ შესანიშნავ საღამოს, როგორც პატარა ბავშვი ისე ვიდეგი სცენაზე და როგორც ბავშვი ისე ვამბობდი ბის ბრავო, ღმერთო. მერთო აცოცხლე მისი სული ბატონი რეზო ბულიასი, რომელიც ესე უდგა აი ამ ლამაზ ანსამბლს სათავეში და ახამდე მოიყვანა და მათ მიმდევრებს ყველას დიდხანს სიცოცხლე, გამარჯვება და გახარება მინდა უსურო. უღრმესი მადლობა სამეგრელოს ესეთი ემოციებისთვის. კონცერტზე შესრულდა ქართული ცეკვების ნიმუშები და ლეგენდებად ქცეული ნომრები, რომლებმაც მაყურებლის მკუხარე ოვაციები და აპლოდისმენტები დაიმსახურა.